აქვეdriftვის ძალიან მნიშვნელოვანი ეჭვთან ჩვენთან ერთად ორდინირებულად საქმის წესება. რელიგიური და კულტურული ნიშნით დაავადებანი ძებია სამოქალაქო წარმომადგენლებთან, პედაგოგებთან, კულტურულ განათლებასთან გამოყენებული და ყველა ფორმაც რომელიც დასაწყისშივე მე კიდევ ერთხელ მინდა გულწრფელი მადლობა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მთავრობას დობისთვის. მიმსუბუქებს მდგომარეობას ის, რომ ჩემთვის ქვემოქართს აქვს სხვა ემოცია. ვიცნობ რეგიონს და დიდი პატივია ამ პოზიციიდან რეგიონის ხელმძღვანელობა. მე ამ თანამდებობაზე მუდმივ კომუნიკაციაში ვიქნები ხალხთან, რეგიონის მოსახლეობასთან, თვითმმართველობებთან ერთად დავეხმარები მათ ადგილობრივი პრობლემების სწრაფ გადაწყვეტაში. ვახსენეთ და კიდე გავიმეორებ, რომ ძალიან მასშტაბური პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები, ადგილობრივი პროექტები ინტენსიურად ვითარდება, კიდე უფრო მეტი მასშტაბი იქნება, რათა ხალხმა ყოველდღიურად იგრძნოს პროგრესი და დადებითი ცვლილებები. აქ არის ყველა შესაძლებლობა იმისთვის, რომ განვავითაროთ ეკონომიკა და რეალურად გაუმჯობესება აისახოს ხალხს ძალიან მოკლე ვადაში. ჩვენ ვიმუშავებთ ეკონომიკური განვითარების კუთხით, რეგიონალური პოლიტიკის განხორციელების კუთხით, დავეხმარებით თვითმმართველობებს ცენტრალურ ხელისუფლებასთან კომუნიკაციასა და ურთიერთობაში და კიდევ იმასაც ვიმეორებ, რომ სპეციფიკა რეგიონში არის ეთნიკური, რელიგიური, კულტურული მრავალფეროვნება, რაც ძალიან კარგია და მისასალმებელია, თუმცა გვაკლია მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილთან გამართული კომუნიკაცია, რაც დაბრკოლება სახელმწიფო ენის არცოდნით და ახალგაზრდობა უნდა ჩაერთოს უფრო მეტი ინტენსივობით, უფრო მეტი შესაძლებლობები უნდა მიეცეთ მათ სახელმწიფოს საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობისთვის. ამას სჭირდება ენა, ამას სჭირდება კომუნიკაცია, ამას სჭირდება ჩვენი კულტურული იდენტობის გაგება და ეს არის იმდენად გლობალური და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომ პრიორიტეტი, რასაც მეუბნებით, ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ეს.